პირდაპირ გეუბნებით. Არანაირი ანაზღაურებასთან არ მაქვს მე საქმე. Არც ის ვიცი რამდენი ანაზღაურება შეიძლება მივიღო ამ წიგნის გამოცემის შემდეგ. არ ვიცი, აი, გეფიცებით, ახლა მე არ ვიცი დავიფიცო როგორ დავიფიცო. Ჰომორა ვიცით რამდენია მაგის? 10000 ლარი. ესე იგი, წიგნი რომელსაც სერიოზულად უნდა იმუშაო, არ არის ახლა ისეთი ანაზღაურება, რომ მაგის გამო ადამიანმა რაღაც მაქინაციებს მიმართოს.